სახელითა მამისად და ძისად და სული საწმინდისად. ჩვენი ცხოვრება მუდამ ცვალებადობას განიცდის. ერთი წამი არ არის, რომ შეიძლება ითქვას, რომ არ თლად ფიგურალურად ვამბობ, მართლაც ესეა ყოველი წამი ახალ რეალობის წინაშე გვაყენებს. ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, განსასწრელი ყოველთვის არის ჩვენს წინ, ანუ არჩევანი, რომელიც გვაძლევს შესაძლებლობას, რომ მოხდეს ჩვენი ზნეობრივი სრულყოფილება. ჩვენ მას ან ამისთვის ვიყენებთ, ან პირიქით დეგრადირება ხდება, იმიტომ რომ ყოველი არჩევანი არის განსაცდელი, გამოცდა ჩვენი. ჩვენ ბიოლოგიურადაც ესე სიკვდილსიცოცხლის მიჯნაზე ვართ სულ, თუმცა ჩვენ ამას ვივიწყებთ ხშირად, რომ ყოველი წამი გარდაცვალებისა არაფრით დაზღვეული არავინ არასოდეს არ არის და არანაირი ჯანმრთელობა, ახალგაზრდობა, ის რომ თქვათ, არ გიავადმყოფი არასოდეს, არანაირი გარანტია არ არის, რომ შემდეგ წამს, შემდეგ წუთს ცოცხალი იქნები. ანუ ჩვენ სულ მუდამ ვართ ასე მარადისობის გასაყარზე, სიკვდილსიცოცხლის ადამიანები ვართ და იმიტომ შესაბამისად მარადისობა ვახსენე და ჩვენ სულ ვართ სულიერი სიკვდილსიცოცხლის მიჯნაზე. იმიტომ რომ ადამიანი კვდება წამიერად, როცა იგი ღმერთ ზურგს აქცევს, ბნელდება, ბრმავდება და კვდება. სულის სიკვდილს დრო ჭირდება იმდენად, რამდენადაც ჩვენ სულ ვიბრძვით. მაგრამ საკმარისია, რომ ადამიანმა ბრძოლა შეწყვიტოს. ადამიანმა ბრძოლა შეწყვიტოს, რომ იმ წამს და უარყოს ღმერთი შეგნებულად, რომ ის წამის ყოფაშივე სულიერად მოკვდება, თუმცა შეიძლება ის ფიზიკურად გარკვეული დროის განმავლობაში კიდევ ცოცხლობდეს. აი ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ჩვენ ცხოვრებას დრამატულს და საინტერესოსაც ხდის. ესა არის ადამიანური ცხოვრება ჩვენ. მადლობა ღმერთს, რომ ჩვენ არა ვართ უბრალოდ არ რეალიზდებით, ვითარცა მინერალური სამყარო, თუმცა ეს ჩვენში არის. მადლობა ღმერთს, რომ ჩვენი პიროვნება არ რეალიზდება როგორც სცენარეული სამყარო, ამ თვისებებსაც ვატარებთ. მადლობა ღმერთს, რომ ჩვენი პიროვნება არ რეალიზდება როგორც ბიოლოგიური არსება მხოლოდ, ამიტომ ჩვენ ცხოველსაც ვატარებთ. თუ ქრისტიანები ვართ, ჩვენ უნდა რეალიზდებოდეთ როგორც ღვთის ხატნი და მსგავსნი, ანუ მარადიული არსებანი და შესაბამისად აი ეს რაც ჩამოვთვალეთ, მთელი სიმძაფრით დგება ჩვენი პასუხისმგებლობის წინაშე. პასუხისმგებლობა ვახსენე და პასუხისმგებლობა ძალიან დიდი გვაქვს ქრისტიანებს, ადამიანებს ზოგადად რა თქმა უნდა, მაგრამ ქრისტიანებს, რომლებსაც გაცნობიერებულად უნდა გქონდეს გააზრებული ჩვენი ადამიანობა, გააზრებულად გვეპყრას ხელთ ჩვენი ადამიანური ბუნება, თუ გვინდა რომ ვიყოთ თავისუფალი პიროვნებანი. და ეს პასუხისმგებლობა ქრისტიანული დღეს კარგად წარმოჩინდა დღევანდელ ლუკას სახარებაში, როცა უფალი მოწაფეებს და შესაბამისად ჩვენ გვეუბნება, რომ ვინც თქვენი ისმინა, ჩემი ისმინა. მესმის, რომ ეს სასულიერო პირებზეა უპირატესად ნათქვამი, მაგრამ არა მხოლოდ, რამე თუ ჩვენ წმინდა წერილი და შესაბამისად წმინდა მამები გვასწავლია, რომ ჩვენ ყველანი სამეფო და სამღვდელო დასნი ვართ. და ეს ყველაზე ესე ვიზუალიზაცია ამის ყველაზე კარგად არის მოცემული ქორწინების საიდუმლოში, როცა გვირგვის ადგამენ ეფე პატარ ძალს. ეს სწორედ ამის ნიშანია, რომ მათ ხდები არა ცოლ-ქმარნი არ დაივიწყონ, რომ მოწოდებული არიან ზეციური მეუფებისათვის, ზეციური მეფობისათვის და ზეციური მღვდლობისათვის. და აი ჩვენ ეს პასუხისმგებლობა გვაქვს, რომ უფალი ამბობს, როგორც ვინც თქვენი ისმინა, ჩემი ისმინა. წარმოგიდგენიათ ეს რამხელა პასუხისმგებლობაა. ანუ ჩემი მსმენელი ქრისტეს უსმენს და ქრისტეს მსმენელი ზეციური მამის მორჩილია.
ესე იგი, ჩემი ცხოვრება, ჩემი ქცევები, ჩემი სიტყვა და ჩემი შინაგანი მდგომარეობა როგორი უნდა იყოს, რომ მე აი ეს პასუხისმგებლობა ვითვირთო, ვინ ჩემი ისმინა ქრისტესი, ვინ ჩვენი ისმინა, ვინც თქვენი ისმინა ქრისტესი. ეს უდიდესი პასუხისმგებლობაა და აი იმ ცვალებადობას, რაც ჩვენ სხვადასხვა ჩამოვთვალეთ, ალბათ ესეც უნდა დავამატოთ. ყოველ წამს შეიძლება ვიცვლებოდეთ ან სიკეთისკენ, ან უკეთურებისკენ, ანუ იმის შესაბამისად თუ რამდენად სწორად ცხოვრობთ, რამდენად ჩვენი დამნახავი ადამიანი უსმენს ქრისტეს. უფალი სხვა ადგილსაც გვალდებულებს იყავითო ნათელი ამ სოფლისა, რომელიც ისე უნდა ბრწყინავდეს, რომ ჩვენი შემხედვარენი ღვთისძიებას იწყებდნენ. ჩვენი შემხედვარი ადამიანი არაეკლესიური, ანუ ქრისტიანულად რომ არ ცხოვრობს, რამდენად ჩვენი შემხედვარე და ჩვენი მსმენელი და ინტუიციით ჩვენი აღმქმელი რამდენად ხედავს, რამდენად ესმის და რამდენად აღიქვავს და რამდენად ჭრეთს თავისი გულის თვალით ქრისტეს. ეს პასუხისმგებლობაა. ჩვენ ამაზე სულ უნდა ვფიქრობდეთ და ანუ ის რყევები, რომელიც ჩამოვთვალეთ და კიდევ ერთი დავამატე ახლა, ეს არ უნდა იყოს ჩვენი ცნობიერების მიღმა, არ უნდა იყოს ინსტინქტურად, სტიქიურად, რამე თუ ჩვენ ქრისტიანები ვართ, თავისუფალნი ვართ. თავისუფლება ამასაც ნიშნავს, რომ ჩვენში არ ვიწონებთ, არ გუობთ ჩვენში არსებულ სტიქიურ მოვლენებს, რომელიც ჩვენგან დამოუკიდებლად ირყევიან, მოქმედებენ და ასე შემდეგ. გასაგებია ჩვენში არის რაღაც ისეთი, რომელიც ჩვენგან დამოუკიდებლად მოქმედებს, თუნდაც ფიზიოლოგია, მაგრამ და ასევე ჩვენი დაუმორჩილებელი ნერვული სისტემა და ასე შემდეგ, მაგრამ რაც უფრო მაღალ საფეხურზე ავდივართ ღირებულებითი თვალსაზრისით, უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს, რომ დავიმორჩილოთ, მაგალითად იქ სადაც თქვათ ჩვენი ფიზიოლოგიის დამორჩილება მეტნაკლებად გვიჭირს, ან ზოგ შემთხვევაში მისი დამორჩილება საერთოდაც არ არის საჭირო, მან თავის საქმე იცის, თუმცა ზოგ შემთხვევაში პირიქით მე მისი დამორჩილებაც მევალება და ჩემნებაზე წარმართვა გააჩნია რა შემთხვევაში, აი ფსიქოლოგიას რაც შეეხება, ანუ ჩვენს ნერვულ სისტემას, ჩვენს ხასიათს და ასე შემდეგ, იქ პირდაპირ ვალდებულებაა ჩვენი, რომ ჩვენ დავიმორჩილოთ საკუთარი ხასიათები, საკუთარი ნერვები, თვალი, ენა და ასე შემდეგ. აი ეს და რა თქმა უნდა ის პასუხისმგებლობა, რომელზეც წეღან ვისაუბრეთ, ის უმაღლესი პასუხისმგებლობა ჩვენი კუთვნილება ქრისტეს მოწაფეობისადმი. ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობებია და ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი თავისუფლება იმაშიც ვლინდება, რომ უნდა ვლინდებოდეს, რომ სტიქიურად არაფერი წარემართებოდეს. ანუ ჩვენ მიზან მიმართულად უნდა გქონდეს საკუთარი თავის გაკონტროლების შესაძლებლობა, სურვილი უпростоრეთ და შესაძლებლობას ღმერთი გვაძლევს შემდეგ. ეს არის სწორედ ის მღვიძარისა და სიფხიზლის სათნოება, რომელთაც ადამიანი უნდა ცხოვრობდეს. ვიღაცა თუ იტყვის, რომ ეს ძნელია, მაგრამ ეს არის ის, რაც ადამიანს ღირსებას მატებს, ეს არის ის, რაც ადამიანს განასხვავებს სხვა ცოცხალი ბიოლოგიური არსებებისაგან, ეს არის ის, რაც ჩვენს მომავალ ბედნიერებას გვიქადის, რომელსაც ქვია ღმერთის შვილობა, ღმერთობა, მაგრამ ეს მომავალი ბედნიერება იწყება აქვე და ამის პერიოდულად გამცდელი ღვთისწყალობით ჩვენ წინა გემოს ხილვის თვალსაზრისით ვართ ხოლმე. აი ესე უნდა ვიცხოვროთ ადამიანება, ეს არის ქრისტიანული ცხოვრება და რა თქმა უნდა აქ უამრავი საცდურია, ერთ-ერთი საცდური არის ის მაგალითად, რომ ჩვენ გვინდა ხელმოსაკიდი გქონდეს ამ ჩვენ დიდ და რთულ სავალ გზაზე, რასაც ღვთისძიება ქვია და ღვთისადმი ერთგულება ქვია, ხელმოსაკიდი, გახსოვთ დღეს როგორ უხარიათ მოწაფეებს, რომ მოდიან, რომ აიო ჩვენო, ესე იგი გვემორჩილებიანო ზეციურნი ძალნი და სასწაულებს ვახდენთ და უფალი რას ეუბნება, ეს ნუ გიხარიათ. ანუ თითქოს ძირშივე გვიკლავს ჩვენ ამ სურვილს ებრძვის და წინააღმდეგობა, რომ ჩვენ რაღაც ხელმოსაკიდი გქონდეს. ჩვენ ვიცით, რომ ეს გავრცელებული სენია ზოგადად ქრისტიანებში, რომლებსაც ხილულ სასწაულს ეძებდნენ. ღმერთმა თავისი კაცთმოყარებით ინება და დაუშვა ეს
მიუხედავად იმისა, რომ უფალი ბრძანებს, რომ ნათესავი ბოროტი და მემრუშე ეძიებსო სასწაულსო და თვითონ როცა სასწაულს ახდენს პედაგოგიური მოსაზრებით, ან ვიღაცა რომ ძალიან შეეცოდება, თქვათ, თუმცა იმასაც გარკვეული მნიშვნელობა აქვს და ზოგ შემთხვევაში კიდევ იმენა პედაგოგიური მოსაზრებით, შემდეგ უმრავლეს შემთხვევაში თუ ამას კიდევ განსაკუთრებული მნიშვნელობა არ აქვს, თქვათ ლაზარეს აღდგენების შემთხვევას გულისხმობ, სხვა შემთხვევაში მაქსიმალურად ცდილობს, რომ ეს დამალოს, დაფაროს, იმიტომ რომ და თვითონაც როცა მას ეშმაკის თავაზობს სანამ ის მისიონერობას დაიწყებს, რომ თქვათ თავისი ღვთაებრივი ძალმოსილებანი გამოავლინოს, იქ უარყოფს ამას, უარყოფს. ანუ ჩვენ უფალს სხვანაირად სურს, რომ დაგვიმოწაფოს, მაგრამ მიუხედავად ამისა, უფალმა დაუშვა ეს თავის კაცმოყარებით, ამიტომ ეკლესიაში ხდება დიახაც უამრავი სასწაული ხატებიდან, წმინდა ნაწილებიდან, მოწამეთა ნაწილებიდან, წმინდანების ნაწილებიდან და ასე შემდეგ. მაგრამ ეს იმისათვის სხვადასხვა კურნებები და ასე შემდეგ, მაგრამ ეს იმისათვის, რომ ჩვენი სუსტი რწმენა რაღაცნაირად გაამყაროს და დაგვემორჩილა, დაგყვა ამ საქმეში. თორე სინამდვილეში უფალი დღეს ეუბნება, რომ ეს არ არის მთავარი, რომ ძალნი გემორჩილებიან, ანუ სასწაულებსაც აღასრულებთ, არამედ მთავარი სხვა რამეა. ეს თავარი ის არის, რომ თქვენი სახელები იწერება ცათაშინა, დაწერილია ცათაშინა, ანუ ჩვენი მარადიული სიცოცხლეა დაწყებული. და ყველაზე მეტად ეს მარადიული სიცოცხლე სადიგზნობა თუ არა წირვისას. სადიგზნობა წირვისას ერთ-ერთი ათონელი მამა ამბობს, მე ადრეს გონი გითხარით, რომ როცა ადამიანი წირვაზე დგას და ეზიარება, თუ მას მოუვიდა ის განცდა, რაც ყველა ნორმალურ ქრისტიანს უნდა გქონდეს და როცა ჩვენ ეს განცდა არ აქვს, ჩვენ არანორმალურები ვართ, როგორც ქრისტიანები, თავისთავად ცხადია, როცა ყველა ნორმალურ ქრისტიანს უნდა გქონდეს და როცა არ გვაქვს უნდა ვიტიროთ, რომ ეს არ გვაქვს, კერძოდ გულისხმობ იმას, რომ უნდა გძნობდეთ თავს ძალიან ბედნიერად. არასოდეს ისი არსად ბედნიერი არ უნდა ვიყოთ. არასოდეს ისი არსად გახარებულები არ უნდა ვიყოთ. არასოდეს ისი არსად მხიარულებით ახსავსენი არ უნდა ვიყოთ, როგორც წირვაზე ვართ, როცა ვეზიარებით. ეს არის ნორმალური მდგომარეობა ნორმალური ქრისტიანისათვის. როცა ჩვენ ამას კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 100 არ განვიცდით, როცა ჩვენ ერთი სული გვაქვს, რომ უბრალოდ შეიძლება ერთი სული არა გვაქვს, გააჩნია ვის როგორ, მაგრამ აი ის რომ კი ეხლა კი ვეზიარები, მაგრამ აუხვალე რაღაც მაგარი რაღაცა მაქვს და ზე კიდევ უფრო მაგარი და იქ სამსახურში მაწინაურებ. კაცნი ვართ, ხო 1000 პრობლემა გვაქვს და 1000 ინტერესები გვაქვს, 1000 გეგმები გვაქვს, ღმერთმა ყველას ხელი მოგიმართოთ, მე სხვა რამეს გულისხმობ და არის ამ ქვეყანაზე ჩვენი ვალდებულებები და ყველას წარმატებას უსურებ, მაგრამ მე სხვა რამეს გულისხმობ. როდის ვარ მე ყველაზე ბედნიერი, როდის ვარ მე ყველაზე გახარებული და როდის ვარ მე ყველაზე მხიარული. წესით ქრისტიანი უნდა იყოს, მაშინ როცა ის წირვაზე დგას და ეზიარება. მიუხედავად ეშმაკის 1000-ნაირი ხრიკებისა და ბრძოლებისა, რომ როგორმე ეს ყველაფერი წაგვართვას, ჩვენ მაინც უნდა ვიმარჯვებდეთ ამ დროს უფლის წყალობითა და უფლის მადლით და ის ათონელი მამა ამბობს, აი ეს განცდა როცა არის, მაშინ ამბობ. რაღაც მინდა ეხლა ჩემი ცხოვრება ამ ქვეყანაზე. უფალო, აი აქედანვე, ხო, აქედანვე წამიყვანე რა. იმიტომ რომ აი ამაზე ბედნიერი მე რო აქ ვარ, არასოდეს არ ვიქნები გარეთ და ამ ბედნიერებიდან იმ დიდ ბედნიერებაში გადამიყვან. მე მესმის, რომ ჩვენ ძალიან ხშირად შორს ვართ ამ მდგომარეობიდან, მაგრამ ეს სწორედ იმ სიტყვების არა მხოლოდ დაჯერება არწმენით და არა მხოლოდ განცდა არის, არამედ ეს არის უბრალოდ არა მხოლოდ დაჯერება, არამედ განცდაც არის იმ სიტყვებისა, რომელიც დღეს აღმოვიკითხეთ, რომ ის გიხაროდეთ, რომ თქვენი სახელები დაიწერა დაწერილია ცათაშინა. გიხაროდეთ, თეორიული სიხარული სად გაგონილა. ანუ როცა უფალი ამ სიტყვას ამბობს, მიანიშნებს არა იმაზე, რომ ჩვენ უბრალოდ გვჯერა და გვიხარია. ცუდი ესეც არ არის, მაგრამ თეორიული სიხარულისაკენ არ მოგვიწოდებს უფალი. უფალი მოგვიწოდებს ნამდვილი სიხარულისაკენ, რომელსაც ჩვენ ვითხოვთ, იმიტომ რომ გვაკლია, მომეცი სიხარული, მომეცი მხიარულება, ყოველ წირვის ბოლოს ვითხოვთ, დიახ ეს განცდის დონეზე უნდა მოვიდეს. აი ეს არის ჩვენი გზა ქრისტიანების. და სწორედ მაშინ იქნება ის, რომ ჩვენთვის შეიძლება ეს დაფარული იყოს სხვა შემთხვევაში, აი ამ დროს შეიძლება ეს ყველაფერი იყოს და ამის პარალელურად გარეთ რო გავდივართ. აქაც ჩვენ ამის პარალელურად განვიცდით ჩვენ საშინელ უღირსობას, უღმერთობას, უმსგავსობას, ცოდვილობას, დაცემულობას, უფლისადმი ღალატს, არარაობას, ამ ყველაფერს პარალელურად განვიცდით.
შესაბამისად ეს იწვევდეს ჩვენში მგლოვარებას. ამ დროს ხდება განხრება განკითხვის სული, სხვაზე ზემოდან ყურების სული და ასე შემდეგ, მაგრამ ამასთან ერთად არის ის, რაზეც საუბრობდით. აქაც ერთგვარი ცვალებადობაა, საით გადაიხრება. მაგრამ აი ამ შემთხვევაში ეს ანტინომიური წყვილი შეუსაბამა, როგორც სინათლე და სიბნელე ამ ქვეყანაზე პრინციპში ყველაფერი არსებობს, მაგრამ იდეაში სიკეთე და ბოროტებას ყველაფერი ამ ქვეყანაზე აღრეულია და ეს ცუდია. ამ შემთხვევაში ეს ანტინომიური წყვილი, რომ ჩემი ცოდილობით, ჩემი საკუთარი ჯოჯოხეთის განცდის გამო მე ვგლოვო და ამავე დროს ღმერთთან მყოფობის გამო მე ვხარობ, ეს ანტინომიური წყვილი შეუთავსებელი. იმიტომ რომ საერთო აქვს, ესე იგი, ღმერთ ჯოჯოხეთთან, აი ეს ანტინომიური წყვილი ერთდროულად არსებობს ხორცში მყოფ ქრისტიანში. უფალმა მოგცეს სიბრძნე, რომ სწორად განვლოთ ჩვენი ქრისტიანული ცხოვრების გზა და ყოფილიყავით მაგალითი მრავალი ადამიანისათვის, რომლებიც ეკლესიის გარეთ დგანან და გამრავლებული იყოს საღვთო მადლი, მიუხედავად იმ უამრავი ბრძოლისა, რომელიც აქვს ეკლესიას, რომელიც აქვს ჩვენს ქრისტიანულ სამშობლოს, რომელიც აქვს თითოეულ ჩვენგანს, მაინც ჩვენ გავიმარჯვებთ თუ ვიცხოვრებთ ისე, როგორც უფალმა თუნდაც დღევანდელ სახარებაში მოგვიწოდა. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამის და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.